Ar vașa cotorașului, eure cursul studenti. Mevar Lica Barabadze, 28 medicilis, psihoterapeuti. Mevar Giga Vașachice, 28 medicilis, profesorit marketeri. Mevar Giorgi Dorbenadze, Gușa Obiliens Universitet și Seminaristat. Mevar Elene Kai Fostroșvili, 28 medicilis, iuristi, am șamat Mușa Obsa Hapodam Tsoris Aparatși. Mevar Tamta Tatarașvili, 28 medicilis, Genderis Mkulevari. Mă var Maria Ciramu, 28 წლის, პროფესიით ვარ ფსიქოლოგი. Მე ვარ მაკა კოჩიაშვილი, 29 წლის, პროფესიით მასწავლებელი. Მე ვარ სოფია სტავროგინა, 27 წლის, ხატორი, ილუსტრატორი, დიზაინერი. Მე ვარ დათო გორგილაძე, 27 წლის, კომუნიკაციებისა და პიარის სპეციალისტი. Აქ ვარ იმიტომ, რომ პასიანი იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო სივრცე. ვაპროტესტებ იმას, რომ არ მინდა, რომ ვინმე ხელი შეახოს ზუსტად ამ ჩემ თავისუფლებას და შეეჭას ამ ჩემ პირად სივრცეში. მე აქ ვდგავარ ჩემი თავისუფლებისთვის, რომელსაც სახელმწიფო საფრთხის ქვეშ აქვს. თვითონ საზოგადოებრივ შეცდომაშია შეყვანილი იმის შესახებ, თუ საერთოდ რა არის ცენტრალური მოთხოვნები და რა არის ამ ხალხის საზრუნავი. ამ აქციამ უკვე გუშინდელს მერე აჩვენა რა მხელა დაპირისპირება და განხეთქილება ჩვენ საზოგადოებაში ღირებულებებთან დაკავშირებით. მე აქ ვარ იმისთვის, რომ მაგვიქცა, რომ მოგა მათი მშობლების თავის წარმომადგენელი ადამიანი. მე დავიცავ ჩემს ქვეყანას და მე ვიდგები ჩემი ქვეყნის სამსახურში და აუცილებლად შევცვლით რეალობას. ეს არ იყო მხოლოდ კლუბში მოსიარულე ადამიანების დარბევა და მათი თავისუფლების შეზღუდვა, ეს იყო ზოგადად უბრალოდ თავისუფლების შეზღუდვა. მე მყავს შვილები და მე მინდა მათთვის იყოს ჯანსაღი გარემო, იყოს ჰუმანური გარემო და იყოს სამართლიანობა, რაც თქო ყველაზე, აი ჩვენ არ ყველას გაერთიანებს უსამართლობის განცდა. არც ბასილიანზე არ დავდივარ და არც კაიფობ და ვარჯიშობ და ჯანსაღი ცხოვრების წესს ვეწევი, მაგრამ ის ფაქტი, რომ მთავრობა ესე ძალადობით ის ახორციელებს იმ ნარკოპოლიტიკას, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაშია, ჩვენთვის პირადად მიუღებელია.